გიორგი შაქარაშვილის საქმეზე განხილვა განახლდა მცხეთის რაიონულ სასამართლოში. კონკრეტულად ლაპარაკია თავისუფლების უკანონო აღკვეთასა და ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებულების საქმეზე, რომლის არსებითი განხილვაც დღეს დაიწყო. ბრალდებულები ნიკოლოზ რევაზიშვილი, ვახტანგ ჩიქოვანი და არჩილ გაგნიძე არიან. ეპიზოდი ავტომობილ ქემრის მგზავრების მიერ მკვლელობის ეგრეთ წოდებული ოქროს მოწმის გურამ ამირხანაშვილისთვის თავისუფლების უკანონო აღკვეთას ეხება. ბრალდებულებს თავდაპირველად ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს მიერ სურდათ საქმის განხილვა, თუმცა მოგვიანებით ამაზე უარი თქვეს, რის შემდეგაც საქმეს ახლა უკვე მოსამართლე ვაჟა ფუხაშვილი განიხილავს. სამივე ბრალდებული მჟავდებულია გიორგი შაქარაშვილის ჯგუფურ მკვლელობაში და 16-16 წლით თავისუფლების აღკვეთა აქვთ მისჭირი. ვინაიდან ჩვენ თავდაპირველად ავირჩიეთ ნაფიცსაჯულთა სასამართლო და შემდეგ უარი ვთქვით ნაფიცსაჯულთა სასამართლოზე, საქმე დაბრუნდა მცხეთის რაიონულ სასამართლოში და სამ წელიწადნახევარი ფაქტობრივად რეაგირების გარეშე თაროზე იყო შემოდებული ეს საქმე. ჩვენ არაერთხელ მოვთხოვეთ სასამართლოს, რომ დროულად განხილულიყო, რაზეც სასამართლოს არანაირი რეაგირება არ ჰქონდა. განახლდება სისხლის სამართლის საქმის განხილვა არჩილ გაგნიძის, ნიკოლოზ რევაზიშვილის და ვახტანგ ჩიქოვანის მიმართ. დღევანდელ სასამართლოს კლომაზე მხარეები, ყოველ შემთხვევაში ბრალდების მხარე ვიტყვით შესავალ სიტყვას, შესაძლოა დასვის ხარემაც თქვა თავის შესავალი სიტყვა, რაც შეეხება მტკიცებულების გამოკლებას, დღეს სასამართლო კლომაზე არ მოხდება.